გაემზადეთ ჩემთან ერთად კახეთიდან, ჩემი ბავშვობის სახლიდან. ეს არის სახლი, სადაც მე დავიბადე. 2 დღე მე და ოტო ჩამოვედით აქ ჩემს მშობლებთან. ახლა ველოდებით ჩვენს მეგობრებს და გადავდივართ სასტუმროში, სადაც კვირის ბოლომდე დავისვენებთ. და მოკლედ ეს იქნება გამზადების და სასტუმროს house tour-ის ალბათ ვლოგიც. ტერიტორიულად ახლა ვარ თელავთან, სოფელ კურდღელაურში. და ჩვენი სასტუმროც არის ძალიან ახლოს თელავთან, დაახლოებით 10 წუთის გზა არის მანქანით ჩემი სახლიდან ამ სასტუმრომდე. უფრო სწორად, სასტუმრო არა, უფრო კერძო ვილებია აუზით. თავის სამზარეულოც უნდა კონდეს წესით. როგორც ვიცი, ძალიან კომფორტული პატარა სახლები უნდა იდგას. რასაც რა თქმა უნდა ერთად ვნახავთ. ისედაც ძლივს ჩავეტიე ჩემოდანში თბილისიდან რომ მოვდიოდი და ახლა აქ კიდე რაღაცები ვიშოპინგე და ეგენიც უნდა დავამატო და როგორ უნდა ჩავტიო უკვე აღარ ვიცი. ასევე 2 დღის წინ ისეციოდა რომ ტყავის ქურთუკით ვარ ჩამოსული კურდღელაურში და ახლა როგორც ხედავთ ძალიან დაცხა. რის იმედიც მქონდა სიმართლე რომ გითხრათ, იმიტომ რომ სადაც მივდივართ იმ ვილებს აქვს აუზი და რეალურად მინდოდა რომ ამ აუზით კარგად ბოლომდე მესიამოვდა. დავკეტე. ჩავალაგოთ ლეპტოპი და თან გაჩვენებთ ჩემი ხელით ნაქსოვ ლეპტოპის ჩასადებს. კახეთში რომ ჩამოვდივარ ხოლმე, ბჭამ ძალიან ბევრს. ხინკალი და მწვადი გასაგებია, მაგრამ ჩემი საყვარელი საჭმელი, რაც ძირითადად მხოლოდ თელავშია ხოლმე, თბილისშიც კი არის, მაგრამ თელავში დამერწმუნეთ სხვა მუღამი აქვს და ეს არის ნადუღის ხინკალი. გიჟდები ნადუღის ხინკალზე, ხორცის ხინკალზე მეტად მიყვარს. თუ აქამდე არ გაგისინჯავთ, თელავში რომ მოხვდებით, ძალიან გთხოვთ, რომ უბრალოდ გასინჯეთ. გასასინჯი რაოდენობა მაინც შეუკვეთეთ რესტორანში. და აუცილებლად დააგემოვნეთ ნადუღის ხინკალი. ახლა კიდე პატარ-პატარა დეტალებს ჩავალაგებ და მზად ვიქნებით, დაველოდებ მეგობრებს და წავალთ. მაგრაც ხელა. დღეს შეაუში ჩავალთ შენი აზრით? რა ვიცი, მე 4-ზე ჩამოვა და 4-ზე რო ჩამოვლენ და თუ აქ არ ჩამოვლენ კი? რატომ უნდა შემოვიდნენ კაცო და ჩემი სუფრას შლის? მოლებდი. ზედამზე. მოკლედ როგორც იქნა დავიძარით და გზად ულამაზესი ხედი გვეშლებოდა, მივუახლოვდით ვილებს და ესეც ჩვენი house tour-ი. ეს კონკრეტული არის 3 საძინებლიანი ვილა და ეს არის მისაღები ოთახი, საიდანაც გადიხარ უკანა ეზოში და გვხვდება დიდი პირადი აუზი. სამზარეულო იყო უზარმაზარი და ერთი სული მქონდა, როდის დავიწყებდი აქ ფუსფუს. კიბით ავდივართ შემდეგ სართულებზე, სადაც განლაგებულია საძინებლები და ასევე აბაზანებიც და ვერანდიდან იშლება რაღაც სასწაული ხედი. ძალიან მაგარი სამზარეულო მაქვს. აქ არის დელონგის ყავის აპარატი და ეს ძალიან გამიხარდა. გვაქვს ასევე ეს ბლენდერი. ძალიან დიდი სამზარეულოა. მოკლედ უკვე მოვედით, დავბინავდით, ამოვალაგე ყველაფერი. არის უზარმაზარი ვილა. ჩვენ გვაქვს ჩვენი აუზიც, ჩვენი დანარჩენი მეგობრები არიან აი სადღაც აქ ვილებში, იქეთაც ცალკე აუზი აქვთ და რა თქმა უნდა ვუყურებთ კავკასიონს, ულამაზესი ხედი გვაქვს, თან ბენახებიც არის ირგვლივ, მოკლედ ძალიან სიმშვიდეა, სიმწვანეა და ყველაფერი ჯოჯოებით ძალიან მომწონს. და ადგილს ქვია მატილდა ვილას, მე მგონი ასე ისერჩება ბუკინგზე. ახლა ცოტას დავისვენებთ, მე ალბათ წავალთ პროდუქტების საყიდლად მარკეტში და შეიძლება მოგშვიდეს და სადმე ჩამოდგიდეთ. მოკლედ არ ვიცი, გაჩვენებთ, რასაც ვიზავთ. და რა თქმა უნდა, დღე დავასრულეთ ხინკლით.